ამ დენი ხორი მოკდა. სოფელში დაახლოებით ამის 40 მაგისი. 40. ორი ჩემი იყო. ხოდა შვებისა იყო კიდე მეზობლებისა. ერთი ალბათ ერთი 60-70 ორი. ძიგი ვეტერან მომსახურება არა. არა, არა. აღარავინ აღარა მოდის, არაფერს არაკეთებს აქ. ჩვენ თუ წავართ ქალაქში და მოვიტანთ წამას, ეგ არის. ეგ არის თქვენი საარსებო საშუალება. კი, ეგ არის ღორი და საქონელია. კი. და სხვა სოფლებში ქათმისირიც არის. ქათმები ეხოცებათ, აი ბულაჩაურში, დავაჩი ეხოცებათ ქათმები და ჯერ აქ არაფერი არ არის ქათმების ჭირი რაღაც. არავის არ დახოცვია. კი, დავაჩი სუდა ეხოცათ. აღარავის აღარ აყავს დავაჩი. აი აქედან, აი ზემოდან ტოტიანი ხერო არის. ხო, აი მანდედან წაიყვანა მგელმა. გოჭი. გოჭი საღამოთი, აი ჯერ სადღაცა იქნებოდა. 7 საათი იქნებოდა. სამი წაიყვანა. ხო. მგლები მოდიან აქვე, აი ხევსიკიდან და თუ რამე დაინახეს, გოჭი იყო თუ რამე მიყავს ხოლმე და დაიჭეს მიყავს ხოლმე. ხო. აქვენც მოგპარათ მგელმა? კი, აგზალულია ორი. ბევრი. ა ვიღითხრათ რომ აკრძალული. არ ვიცი, ეგრე იყო გამოცხადებული. ტელევიზორში დაც ხო გამოაცხადეს, რომ კილის მოკლა აკრძალულია. ამას აქვს სხვა ნიშნები. არც ჭირის ნიშნები აქვს, არც იმბირული წვლილი, არც რა ვიცი, 1000 რაღაცები, არაფერის ნიშანი არ აქვს. Просто გახდება чудат. სიცხე აქვს, სიცხეს ვერ დაუწევ. არანაირი წამალი არ მოქმედებს. თუ ერთი მოედო, მოედო სულ. ახლა ვა ძო ცარელ დარჩეს. დაიხოცა. დაიხოცა, გაწდა, გაწდა. რა ამთხოფობა ათამას? აფრიკულ ციებცხელებას ეძახიან, აი ხლა გუშინ გადავაგდე მე დედაღორი. თელსოფელში სუ გაწდა აღორი, თუნმეს დამწყდეული ყავს და კონტაქტში არ არის სხვა პირუტყთან, მხოლოდ ის არის დამრჩალი. შარშანაც იყო ეს ამოფრქობა. უკვე 5-6 წელია თავიდან თქვეს რომ 3 წელიწადში გაივლისო და ეტყობა ახლდება ბაქტერია და არანაირი მკურნალობა არ შრება, რა წამალიც გინდა გაუკეთე. საკვებს რუაკვეთავს, სიო დამთავრებულია, უნდა მოკვდეს. გაანადგურეს ვეტერინარია. შეუერთეს სასოფლო ინსტიტუტთან, მგონი 2-3 კაცი გადმოყვა კათედრის გამგე შემხვდა და მე ვარო და ერთი ქალიო. იმ კათედრაზე 15-20 ადამიანი იყო და თუ არ გამოიკვლიეს აღძვრელი საწინააღმდეგო ვაქცინას თავისთავად ვერ გააკეთებენ. რითაც ღორი იხოცება, ეხლა სახელიც არ ვიცით სწორად. აფრიკულ ციებცხელებას ეძახიან და კაციშვილი არ დაინტერესდა სოფლის მეურნეობის სამინისტროში, რომ ამოდენა ხალხს ამდენი ზარალი რომ მოსდის, ვინმე დაფიქრდეს მაღაზე და რაღაცა გააკეთონ.